მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტარო სარხის სტუმრებო, ტარო სარხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტარო სარხზე, რომელზედაც ჩვენთვის გაიშლება ოშოძენ ტარო ასეთ თემაზე. რისი თქმა უნდა სამყაროს თქვენთვის ნაბიჯის გადადგმის წინ, სანამ რაღაც ნაბიჯს გადადგამდეთ. მოდით ვნახოთ, აბა, შევეკითხოთ. ჯერ პირველ რიგში ვკითხოთ, რა ნაბიჯი უნდა გადადგათ, რა საპირებთ. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვინც აპირებს რაღაც ისეთი ნაბიჯის გადადგმას. ნახოთ, აბა. აბა, ვნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ პირველ რიგში, როგორ ხედავთ თქვენ ოშოძენ ტარო. აქ შანს ადამიანი, გონიერი, ადამიანი, რომელსაც შეუძლია ფიქრი, მაგრამ იმდენად ბევრ ამაზე ფიქრობთ, იმდენად რომ ჯობს რომ რაღაცა ერთ ორზე ფიქრობდეთ და ნორმალურად რა, ისე რომ მიყვეთ აი ამ ფიქრს. აქ არის ქაოსი ფიქრების. ქაოსი ფიქრების. თქვენი გულკეთილობა, თქვენი დგომა სამყაროსთან. ნახეთ, ადამიანი, რომელმაც გამოსადა ბევრი რამე იწვნია ამ ცხოვრებისაგან, მაგრამ მაინც იღიმის. იმიტომ რომ მას ჯერა და მას წამს რომ ყველაფერი კარგად იქნება და მართლაც თავარია თქვენ გწამდეთ და მართლაც ყველაფერი კარგად იქნება. აბა შევხედოთ ის ნიჭი, ის უნარები, რაც თქვენ მოგცათ სამყარომ. შევხედოთ, აბა, რა არის ეს ადამიანური უნარები. თქვენ როგორი სიყვარული გცოდნიათ, როგორი სიყვარული, აი პირდაპირ მეოთხე ენერგეტიკული არხი არის გასხივოსნებული, გულის ენერგეტიკული არხი არის სიყვარულის არხი. თქვენი იმედი, რომ ყველაფერი კარგად იქნება. ეხლა ჩანხართ მარტო და იმედი გაქვთ, რომ ყველაფერი შეიცვლება და მართლაც შეიცვლება, იმიტომ რომ ხელში კვერთხი გეჭირავთ. კვერთხი, რომელსაც აქვს რაღაც ისეთი სამომავლო ნიშნები, რომ ყველაფერი შეიცვლება უკეთესობისკენ. აბა ვნახოთ, ყველაფერი შეიცვლება უკეთესობისკენ. შევხედოთ, რამდენად არის პერსპექტივა, რომ ყველაფერი შეიცვალოს უკეთესობისკენ. ნახეთ, თვითონ ოშოს გამოსახულება. რა თქმა უნდა, ზეციური ძალები თქვენს მხარეს არიან. თქვენ გაწვდით ზეციური ძალები აზრს, გონებას თუ რაღაც, აი უნარს, რომ თქვენ სწორი ნაბიჯები გადადგათ. და მართლაც ასე იქნება. მოკური მადლი მოდის სამყაროდან თქვენზე. აბა ვნახოთ იმ ნაბიჯის გადადგმა, რასაც თქვენ აპირებთ, რას მოგიტანთ, მშვიდობას, ბედნიერებას, წინსვლას. ერთგვარი კეთილი გამოცდილების მიღებას, ძალიან ძალიან კარგი გამოცდილების მიღებას. შეიძლება თქვენ სასწავლებლად მიდიხართ სადმე? მოკლედ, რაღაცა კარგ გამოცდილებას ღებულობთ. შეიძლება ეს იყოს დაწინაურება, შეიძლება ეს იყოს რაღაცა კარგ სამსახურში მოხვედრა. აბა შევხედოთ, მოდით. რა ენერგეტიკულ ველს გადიხართ? რამდენად წარმატებული გზაა ეს? რამდენად მოსწონს ეს გზა, თქვენი გავლილი გზა და თქვენი ნაბიჯები სამყაროს ენერგოინფორმაციული ველი, რომელსაც გადიხართ? აბა შევხედოთ. თქვენ საკმაოდ გამოცდილი ადამიანი ხართ იმ ასაკთან შედარებით, რა ასაკისაც ბრძანდებით. გამოცდილება, წარმატება, წარმატების მიღწევა ჩანს და აი აქ გაფრთხილება, რომ წარმატებას რომ მიაღწევთ, ძალიან ძალიან ისე არ გაგიხარდეთ და ძალიან ბევრს არ უთხრათ ეს თქვენი წარმატება, ვინაიდან უნდა მიიღოთ ეს წარმატება, როგორც ღვთის მადლი და გაუფრთხილდეთ. მადლობა უნდა უთხრათ სამყაროს. შემდეგ ისეთი წარმატება მოდის, რომ გონი არც ელოდებით აი ასეთ ბედნიერებას. ვნახოთ, რა ენერგეტიკულ ველს გადიხართ. აბა შევხედოთ. რაღაცაში ცოტა ზედმეტობას იჩენთ, იცით? და სამყაროს არ უყვარს ზედმეტობა. დაბალანსდით, გაწონასწორდით. ეს არ ვიცი რა არის, ეს სიყვარულია, ფინანსებია, თუ რა არის, რაღაცა არის, რაშიც იჩენთ ზედმეტობას.
გააკონტროლეთ თქვენი სურვილები. Შეიცანით საკუთარი თავი, ხო? Შეიცანით და შეისწავლეთ საკუთარი თავი, აი რა არის, რათვისება ეს. Ვნახოთ, რას მოგიტანთ ეს ენერგოინფორმაციული ველი. Ძალიან კარგ გზას გადიხართ, მინდა გითხრათ, აი პირდაპირ წარმატება, კმაყოფილება, ბედნიერება, სიუხვე, ყვავილობა, არ არის გამორიცხული რომ დაოჯახებაც იყოს და გამრავლებაც იყოს, შვილის ყოლა. Ყოველ მხრივ მადლი და სიხარული. Კარგით, ძალიან კარგი. Აბა ვნახოთ, თქვენ გადიხართ ესე იგი ამ გზას, ხო, რომელსაც მიყავხართ რაღაცა ბედნიერებისკენ. Აბა ვნახოთ, ბედნიერება მოდის ეხლა თქვენკენ, გიახლოვდებათ, ხო ესეა? Რამდენად ახლოს არის? Რამდენად ახლოს არის? Კი ბატონო, რაღაცა უნდა დასრულდეს, რაღაცა პროცესი და შემდეგ იწყება აი ეს ბედნიერება. Რაღაცას ელოდებით, რაღაცის დასრულებას. Ერთი ფაზლი აკლია თითქოს, იცით? Როგორც აი ფაზლები რომ არის ასაწყობი, რაღაც აი ესეთი ერთი ფაზლი აკლია. Აბა ვნახოთ ახლა ჩვენ ადამიანები ან ადამიანი ვინც დგას აი ამ გზაზე. Vin modis tkventan ertat. Tu aris aseti vinme. Ara, marto tkven khart. Marto tkven khart da tkven ibrzvit. Tkven ibrzvit rom ragatsas miagtsiot ai am tkvens chanapiks. Kinat gachvenot ai. Da aghtsevt tkvens chanapiks. Tkven didi bednieroba gelodebat. Modit ekhla vnakhot ramdenat mosts'ons samparos es tkveni nabijebi, aba vnakhot. Ეს არ არის, იცით, ეს არ არის ადვილად მიღწეული. Რასაც თქვენ აღწევთ, არ არის ადვილი ნაბიჯებით მოპოვებული. თქვენ რაღაცები გამოგივლიათ ცხოვრებაში. Ეს იყო წვალება, ეს იყო შრომა, ეს იყო გათენებული ღამეები შეიძლება სწავლის პროცესში. Ეს იყო ღარიბი ჩაცმულობა, შეიძლება ფეხსაცმელში წყალიც კი შეგდიოდათ. Მოკლედ, აი ასეთი პერიოდი გაქვთ გამოვლილი. Ეს ყველაფერი დარჩა წარსულში, მოგონებად. Აბა ვნახოთ ეხლა, ეხლა როგორ გრძნობთ თავს. Ეხლა, ეხლა უბრალოდ ერთობით ცხოვრებით და ტკბებით, რომ ძალიან ისეთი ძიმე პერიოდი თქვენ წარსულში მოიტოვეთ უკვე. Ძიმე პერიოდი წარსულში გადავიდა. Და მინდა გითხრათ, რომ დიდი სიმშვიდე გელოდებათ, სულიერი სიმშვიდე. Და იცით როგორი სიმშვიდე, რომ აი სიფრცეც რომ იქნება დამოხტული რაღაცა ღვთიური სიმშვიდით. არ ვიცი, სადი ცხოვრობთ, აგარაგზე თუ სად, მოკლედ ბუნება, სიმშვიდე და ოჯახური იდილია ალბათ. აბა როგორ ხედავს ოჯახური იდილიას თქვენთან? Აქ ჩანს ადამიანი თქვენი სახით. Აქ ჩანს ადამიანი, რომელსაც ახალგაზრდობაში მაინც და მაინც როგორ გითხრათ, აი არ ჯეროდათ მისი საქმიანობის, აკნინებდნენ, ეუბნებოდნენ, რომ ეს შენ არ შეგიძლია, ამას შენ ვერ გააკეთებ, მაგრამ დადგა დრო და თურმე შეგიძლიათ და ბევრზე კარგათაც შეგიძლიათ. Თქვენ ხართ ის ადამიანი, რომელსაც თავისუფლად შეუძლია წარმოსგოს თავისი სიტყვა და თავისი ადგილი დაიჭიროს. Ბევრი ადამიანის განსხვავებით. იცით, ბევრი რომ არის, ეს არ არის ხარისხი. ხარისხი არის 1-2, ხო? Აი თქვენ შედიხართ იმ 1-2-ში. თქვენნაირი ბევრი არ არის. Შეგიძლიათ გაერიოთ ფარაში და თქვენ გამოჩნდებით. Ხომ გესმით, აი თქვენი ორიგინალობით, თქვენ რაღაცა განუმეორებლობით. Აბა შევხედოთ, ნახოთ ახლა როგორ ხედავს მომავალს თელი თავისი სიბწყინვალით. აბა შევხედოთ. ცოტა არ იყოს დაღლილი ხართ და დასვენება გჭირდებათ. კი. ცხრიანი, ციფრი ცხრიანი, კოსმეური ენერგია. Კოსმოსიდან გადმოგდით ენერგიები და ეს არის თქვენთვის, რომ შეივსოთ და აღიდგინოთ ენერგია. Amisatvis saĭiroa khandakhan dasveneba.
ყველაფერი გინდათ მაქსიმალურად რომ გააკეთოთ, მაქსიმალურად შეასრულოთ, უმაღლეს დონეზე გიყვართ რაღაცის გაკეთება. Და ეს ძალიან გფიტავთ თქვენ. Ძალიან დიდი ენერგია იხარჯება თქვენგან. Ეხლა მე მინდა როგორ მოსწონს სამყაროს თქვენს მიერ გადადგმული ნაბიჯები. Მე მაგალითად მომწონს რასაც ვუყურებ და რაც წავიკითხე. Amis mihedvit me momtsons tkveni gadadgmuli nabijebi. Gonieri adamiani. Rogor mosons samqaros tkveni gadadgmuli nabijebi shevkhedot. Samqaros uqarkhart tkven. Nakhet. Shemomkmeri tsamovida. Da titon ai es sivrtse. Bioveli. Eterului, scheului, tkven sirguliv, ძალიან ისეთი წყინვალე, შვიდი. Mă gândesc că dau tot tkven, zogori mișul box, amarga, zogori pozitivia, zogori sitpo, gamostileba. Acari gamostileba mirebule adameni romelic, aris gamdi drebule am codinit, ho, mas vera pritve vermuat uept, da, verți și așinept, da, verți. Roit, un verzi art, met verzi sodnas, amadam este sodnat sagus. Este arist virpasi pironiba. Tkvenzev saubrob, tkvenge gehebates. Da, amavedru shemunkmedi, nahit. Shemunkmedi, romelic, apaseb tkvenz pironibas, da, gigzamnit uzarmazar energias. Hedat ho, ragaca nici gakt. Tu mi akcet urat rebas am nici, shelibam. Popularulic ki gahtet. Ai ragatsa bavshobis droindeli nici, rats tavdapirvelat daguat, ai bunebit. Amash irdeba ganvitareba. E sheleba iqos muzika, sheleba ksova, sheleba kerva, sheleba poezia, mkhatroba, nu ragatsa, ragatsas mikhedet. Tundats hobis sakhit, rom tkveni sakmianobis paralelurat tsamoiqot ai sakmianoba. Tkven am sakmianobashi upro popularul იქნებით, ვიდრე იმ საქმეში, რასაც თქვენ ახლა აკეთებთ. Აი ეს გაითვალისწინეთ. Და მოდით ვნახოთ თქვენი იღბლიანი არგანები ამოვიღოთ თქვენთვის. Ანუ ვსაუბრობთ თემაზე, რა გზას გადიხართ, როგორ მოსწონს სამყაროს თქვენი ეს განვლილი ნაბიჯები, თქვენი გზა. Როგორ მფარველობთ და რას გთავაზობთ სამომავლოდ. Მოდით ვნახოთ იღბლიანი არგანები. Ხომ გითხარით, დიდი წარმატება გელოდებათ. Თქვენ გამოაჩენთ მთელ თქვენს შესაძლებლობებს, რაც გქონდათ და არაჩენდით, არამჟღავნებდით. Აი ნახეთ. Უბრალოდ დამალული ყავით, იმიტომ რომ ცხოვრება მოგიტანათ ეს, რომ არ უნდა გამოგეჩინათ, არ გჭირდებოდათ ეს თქვენი ნიჭი და თქვენი უნარები. Ვიღაცამ და რაღაცა გარემოებებმა თქვენი ცხოვრება შეცვალეს, თქვენი კურსი შეცვალეს და ასეთნაირად თქვენ არ დაგჭირვებიათ ამ თქვენი ნიჭის და უნარების გამომშღავნება. Მაგრამ ეხლა, როცა უფრო დამშვიდდებით, როცა წარსულში მოიტოვებთ აი ამ რაღაცა განსაცდელებს, თქვენ უკვე მთელი დატვირთვით, მთელი მონდომებით დაიწყებთ თქვენი შესაძლებლობების გამომშღავნებას. Თქვენ ძალიან ძლიერი, ძალიან მრავალმხრივი ნიჭის მქონე ადამიანი ხართ. Აი ნახეთ, გარღვევთ აი ამ რაღაც ბორკილებს, რაც ამდენხანს ჰქონდათ. Ხედავთ, როგორ ინფორმაცია მოდის. Ai ესეთი ამბები იქნება თქვენთან. Ეს უკვე დაწყებულია ეს პროცესი ეხლაც და მომავალი ხო ძალიან კარგი ჩანს. Სიმშვიდე, სიწყნარე, რაღაც ძალიან ისეთი ჰარმონია და ეს შემოქმედებაშიც რომ შემოქმედებითაც რომ დაკავდებით, მერე ხო სასწაულად იგრძნობთ თავს. Აი პირდაპირ გაბწყინებული. Და მოდით ერთ არგანსაც ამოვიღებთ თქვენთვის. Cort bonus arcanis. Nahit. Fortuna. Fortuna, tu când spui resari. Bedis porbali romelic, ai pirdapir da gvirgvina, ai es gashla.
ბედის ბურბალი თქვენთვის არის, ფორტუნა თქვენს მხარესაა. Შეგიძლიათ ამასაც გადაუღოთ ფოტო. Შეინახოთ. Ეს არის თქვენი ინფორმაცია, ვინც ახლა მიყურებთ მე. Ამიტომ გეუბნებით ხოლმე, დარჩით, მიყურეთ ვიდეოს ბოლომდე. Აი ახლა ვინც მიყურა, მას გადმოეცა აი ესეთი ძალიან კარგი ინფორმაცია. Თქვენ შეგიძლიათ ეს არგანები, რომელთაც აქვს უნიკალური ინფორმაცია და მთლიანობაში უკვე შედგა პროგრამა, შეგიძლიათ შეინახოთ მობილურებში. Ეს როგორც გზამკვლევი, ისე იქნება თქვენთვის. Самомавлот. Мадлობთ რომ მიყურეთ, მადლობთ რომ მისმინეთ, გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ვიდეოს ქვემოთ დააწყაბეთ და ლაიქეთ, თითოეული თქვენი ლაიქი ძალიან მნიშვნელოვანია პირველ რიგში თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლას, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599 577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Messenger-დან დაკავშირებით კიდევ შეგახსენებთ, სანამ ყველა მეგობარი არ გადმოვა ახალ Messenger-ში, ახალ Facebook-ზე. ჩვენი ძველი Facebook-ი, რომელიც იყო ტაროს ოთახის წოდებული, ტაროს ოთახის სახელწოდებით წოდებული, გატეხეს მოკლედ ის Facebook-ი და ახლა მაქვს ახალი Facebook გვერდი. გადმოდით, დამიმატეთ, დამიმეგობრდით ახალ Facebook-ში. ასე ვთქვათ, თავი მოვიყაროთ ისევ, ნუ დაიბნევით, ნუ დაიკარგებით და ვისაუბროთ Messenger-ში, ვიდეოს არის საშუალებით online-ში. ესე იგი, WhatsApp-ი, Viber-ი, Messenger-ი, ახალი Messenger-ი, Skype-ი, Telegram-ი. ნახეთ, ხუთი აპლიკაცია, რომელიც ხელს გვიწყობს, რომ ვიკონტაქტოთ. ჩემს ტელეფონის ნომერსაც შეგახსენებთ 599577343. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღმერთმა ქნას ეს ინფორმაცია ასრულებული იყოს უკლებლივ ყველაზე. ძალიან ბედნიერები იქნებოდით. Da, gizurat, mers ma knas rom asrulde skidelats. Tis parvelobakonodit, momoval shekhvetrande.